რამოდენიმე თვეა ელენე არავიაშვილი სატვირთული ვიდეოები სოციალურ ქსელში დიდი პოპულარობით სარგებლობს. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ უფრო ახლოს გაგაცნოთ ელენე და უფრო მეტი შევიტყოთ მის შესახებ. Checking gahti gakaldi gaivarjishe fitnessi hashtag pressi minda zalyan hashtag bichevi ukanalze rato miqureben hashtag magari bichi ametamunda davatsano shemokhede shemokhede akhira magari chatzlomat fatke nagratsia zuli mozhaobes vobshe vayne shemokhede kho vayne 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 tipokhne ani მოგესალმები ელენე, მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი და როგორ ხარ და მაინტერესებს ასევე კითხო საიდან გაჩნდა იდეა რომ დაგეწყობს გავსი ტიპის ვიდეოები სატვირთო სოციალურ ქსელში. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, მადლობა რომ დამირეკეთ და შემითახვდით ინტერვიუზე. ანუ როგორც ეს იდეა რომ ვიდეოები ჩაწერისთვის, ანუ სოციალურ ქსელისთვის არ დაბადებულა. თავიდან ეს ყველაფერი იყო მხოლოდ ჩემთვის, გართობისთვის. ნუ რამდენიმე მეგობარს ჩატში ვუყრედი და ტვინს უჭამდი და ბოლოს ესეთი რეაქციები ქონდათ რომ თავი დამანები აღარ შემიძლია და როცა უკვე ანუ რაღაც მასამ ნახა ეს ვიდეო და მიხვდნენ ანუ სასაცილო დაგიქვეს ეს ყველაფერი ერთად ჩემ მეგობარს დაევადა ესეთი იდეა რომ მოდი ცოტა საჯარო გავხადოთ ეს ყველაფერი და ერთ-ერთ გვერდზე აიტვირთა ჩემი ვიდეო და ნუ ხალხმა ისე აიტაცა რომ ყველა ძალიან მოეწონა და ამის შემდეგ ესეთ პოპულარობით სარგებლობს ჩემი ვიდეოები. ელენე, მაინტერესებს რომელი იყო ის პირველი ვიდეო, რომელიც ატვირთა ინტერნეტ სივრცეში და ელოდებოდი თუ არა ესეთ გამოხმაურებას. პირველი ვიდეო, როგორც მახსოვს, იყო Snapchat-ის 8 წამიანი გადაღებული, გოგონებზე იყო, როგორ ეუბნებიან კომპლიმენტს ბიჭები და როგორ რეაგირებენ ამ კომპლიმენტზე გოგოები. რა პოპულარობას ნამდვილად არ ველოდი, იმიტომ რომ არ მქონდა გათვლილი, რომ ესეთი გამოხმაურება მოყვებოდა ამ ყველაფერს. სწავლობ საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში, სეულში, ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე, მესამე კურსზე. ამჟამად ვარ უნარების მასწავლებელი და ვამზადებ აბიტურიენტებს ეროვნული გამოცდებისთვის. ჩემი ჩვეულებრივი დღე, როგორც ყოველთვის არის ძალიან დატვირთული, ვიწყებ უნივერსიტეტით, ვაგრძელებ მოსწავლეებთან მუშაობით, შემდეგ თუ დრო დამრჩება გართობისთვისაც რაღაც გამოვნახავ ხოლმე რაღაც წუთებს და მე სახლში რა თქმა უნდა დაღლილი მივდივარ მეცადინეობ და ვამზადებ მეორე დღისთვის, რომ ისევ ენერგიული და შრომატევადი იყოს მეორე დღე. რაც შეეხება საზოგადოების დამოკიდებულებას ამ ვიდეოების მიმართ, იყო კარგი რეაქციები, იყო ცუდი რეაქციები, ზოგადად ჯანსაღ კრიტიკას მივესალმები ყოველთვის და მე თვითონაც თვითკრიტიკული ვარ და ვთვლი რომ ეს კარგი თვისება არის ადამიანისთვის. რაც შეეხება არაჯანსაღ კრიტიკას, არასდროს არ ვაქცევ ყურადღებას და არ მიქმნის ეს არაფერში პრობლემას, რომ ანუ ვიდეო აღარ ჩავწერო, იმიტომ რომ დავკომპლექსდიან რაღაც ეგეთი რაღაც. არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის. არც ერთი კომენტარი არ მომხვედრია საერთოდ გულზე, იმიტომ რომ იუმორით ვუდგები ხოლმე ამ საკითხს და ანუ ერთ-ერთი კომენტარი იყო ის, რომ ანუ ბაბულიკები ასე ვთქვათ, როცა გავაშარჟე, ანუ ერთ-ერთმა ასეთმა პიროვნება, როგორც მერე გავიგე და პროფილზე გადავედი ჩაცკული სურათებით და ჟიზვარა მართლა და რაღაც ეგეთი პროფილი ქონდა, ანუ დაწერა ესეთი, რომ ანუ მოცლილი ხარ, არ გცალიან და რაღაც და ანუ პროფილზე რომ გადავედი, მივხვდი რომ უბრალოდ გულზე მოხვდა ეს ჩემი ვიდეო და თავის თავზე მიიღო და ეწყინა და ამიტომ დაწერა ცუდი კომენტარი. მქონია მომენტი, რომ აი მარჯანიშვილზე მოვდივარ აღმაშენებელზე და ვიღაც გოგო დაახლოებით 16-17 წლის შემომახტა და აი გეხვეწები ჟიზნუ არამ გამიკეთეო და აი просто ხალხში რა ვიცის რომ ერთად ვერ ჩავიცოცხებოდი უცებ. თან ვიდეოში ის მაქვს რომ ვიდეოში ვზივარ მაგიდაზე ჩაცუცკული და უყვირივარ ჟიზვარამ და მეთქი ნუ მაგიდა მაინც მომიტანე რა როგორც ვიდეოში ჩავწეროთ ერთად. ცხოვრებით ცხოვრობ, რატო ინტერესდებით? ძმაო, რატო? აი, ბიჭი ვარ და ქურდებს პატივს ვცემ, ჟიზვარა, სმეტ მუსოლა. ოჯახში ვცხოვრობთ, საერთოდ დიდი ოჯახი გვაქვს ჩვენ, ერთად ვცხოვრობთ 15 კაცი, მაგრამ სახლიც საკმაოდ დიდია. Ну, ცალკე ვცხოვრობთ მე, დედაჩემი, მამაჩემი, ჩემი და ჩემი ძმა. დადაძმა ჩემზე პატარები არიან და ну, ცდილობ ხოლმე რომ ან სწავლის საკითხებში მივეხმარო ხოლმე. ჩემი და ეხლა აბიტურიენტია, მე ვამზადებ და ყველაზე გამორჩეულად საშინელი მოსწავლე არის ჩემთვის, ვინც აი ყველაზე მეტად მაგლიჯავს ნერვებს საერთოდ, ულოგიკო არს. აი მე რომ მახსენდება ისტერიკა მიმართება.
ოჯახის წევრებს თავიდანვე კარგი დამოკიდებულება ჰქონდათ. Ну, კარგი დამოკიდებულება რა, ანუ თავიდან იყო რეაქციები, რომ ანუ რაღაცანც არებს ამხელა გოგო ხარ, სადაცა უკვე უნდა გათხოვდე და ოჯახის შექმნა და შენ ცანც არებ. Მე რა უკვე რომ მიხვდნენ, რომ კარგი რეაქციებიც მოყვა საზოგადოების მხრიდან და თან სასაცილო ვიდეოებიც იყო და თვითონაც ეცინებოდათ, მე რა უკვე ყველას კარგი რეაქცია ჰქონდა ოჯახშიც და აი რაც შეეხება მეგობრებს, თავიდან იყო უდიდესი კრიტიკა. რო ანუ რა გინდა და რატო და ვიღაცის ამას ხარავდა არ გაიხადო თავი და ჩემი უფროსი არის ჩემი მეგობარი და დღემდე იმას მიჩიჩინებს რომ ნუ არ გინდა თავი დაანებე სერიოზული გოგო ხარ ცხოვრებაში და ნუ იმას ხრებ ეგრე თავსთან რაღაც ეგეთ რაღაცებს მაგრამ მე მაინც ესე მოვლენები როცა მოგხომე ვერთობი მეც და ვართობს ხოლმე ახლა შეყვარებული არ მყავს ბიჭი რომელიც უნდა მომეწონოს უნდა იყოს უბრალოდ მოაზროვნე ადამიანი რომ აზროვნებდეს და არ კონდეს ისეთი დამოკიდებულობა გოგოებთან როგორც ერთ-ერთი ჩემი ვიდეოებში არის, აი კოჭებს დაგიხრიტავ და 6-ის მერე გარეთ არ გახვალ და რაღაც ან ზოგადად თავისუფალ ურთიერთობებს ვემხრობი, რომ ეს რაღაც ერთმანეთზე ელემენტარულ რაღაცებში დამოკიდებულება და ეგრეთ წოდებული გაჭედვები არ იყოს. გოგა TV-ს ვუსურვებ ბევრ დიდ წარმატებას, ბევრ მაყურებელს და აი ბრწყინვალე კარიერას. ამით დაგემშვიდობებით. Да, ერთ-ერთი ჩემი ფრაზით დავამთავრებ, რომ ჟიზნ ვარა, სმერც მუსორამ. როგორც ჩემ ვიცით.